ცოცოთ ჩვენ ეპარქიის დღესასწაული და უდიდესი მოვლენა საეკლესიო და ეროვნული წმინდა ტიმოთეს უბნის თიშობლის სახელობის ეკლესია მონასტრის 800 წლის იუბილე. ეს ტაძარი არის ოქროს ხანის საქართველოს დიდების ოქროს ეპოქის ძეგლი და ყოველთვის გვახსენებს ჩვენ იმ დროს, როდესაც საქართველო იყო ერთიანი, საქართველო იყო ძლიერი და მას მფარველობდა ასეთი წმინდანი, როგორიც არის წმინდა მეფე თამარი. Ჩვენ გვიხარია, რომ ღმერთმა შემოგვინახა, შეგვინარჩუნა ეს დიდებული ტაძარი და რა თქმა უნდა, ჩვენ ვმადლობთ უფალს ამ წყალობისათვის. Timotes Ubnis eclesia, monasteri, tapuz nebuliko, atascras, otomzda, totmeti, tlidan. Monastris, tinamzwari, igo, imdruindeli archimantriti, tremandel dres, metropoliti, saba. Timotes Ubnis eclesia. Tishobolis, midzinebis sakhelobis, imedo mnishlovania, rom ariqo mephe, ariqo didebuli, romelis ar shedioda da ar lotslobda am tazarshi. Unda gavirsenot, rom 70-ian tslebshi, 80-ian tslebshi ak moghvatseobda erti მხატვარი რესტავრატორი ქალბატონი ეკატერინე პრივალოვა, თბილისელი მხატვარი, რომელიც წლების მანძილზე შრომობდა ამ ხარაჩოებზე და აღადგენდა ამ ქართულ ფრესკებს. წლების მანძილზე ამ ჩატარებული უდიდესი შრომის შედეგად მან გადაარჩინა ტიმოთეს უბნის უნიკალური ფრესკები. Mina davlotso dghevandel dghes ik moghvatse sasuliro pirebi arkhimandriti Ieromeli Pilishvilis tsinamdzgolobit qvela ik vits moghvatseobs da momovalshi vits mova da imoghvatseobs am tadzarshi Timotes Ubnis monasteri Ftishoblis midzinebis sakhelobis es eklesia aris tsotskhali mematiane es aris გაცოცხლებული თამარ მეფის ხსოვნა. ეს არის თამარ მეფის სიტყვა და ბრძანება და კურთხევა აღსრულებული ქვაში და ფრესკაში და ხაწერაში. Ტაძარში მოხატულია ბიბლია მთლიანად, ანუ აღმოსავლეთ მკლავში მოხატულია ახალი აღთქმა 32 ეპიზოდი, 12-ვე საუფლო დღესასწაულია მოხატული, დასავლეთ მკლავში, სადაც ჩვენ ახლა დღევანდელ მოხატულია ძველი აღთქმა. Ანუ ტაძარში ფრესკები გაფანტული არ არის, მოხატულია, ჩაფიქრებულია როგორც ერთიანი სიუჟეტი და იკითხება სახარება, სახარებისეული თხრობა მიდის, ანუ ზევიდან ქვევით. Registrebis mihedvit, saatis misris mimartulebit, shegilet pirdapir sakharebas gaqvet da qoloferi dalagebuli. Anu chanapikri aris ertiani didostatma romlis sakhelis samsukharo chven ar vitsit.
ერთიანი ჩანაფიქრი შეასრულეს ოსტატებმა. ვისაც დაინტერესებს, არის გამოსული პუბლიკაცია ან თიმოთის მონასტერზე ჩვენ დავწერეთ წიგნი. Გამოვიყენეთ ის გამოკვლევები, რომელიც იყო ჩვენამდე, განსაკუთრებით ეკა პრივალოვას ნამუშევრები, ну, სხვადასხვა გიორგი ჩუბინაშვილის და ასე შემდეგ. Машинделი საბჭოთა გამოცემები დასაკურველია ცენზურის ქვეშ გადიოდა და ну იქ იკითხებოდა როგორც ფერწერული ნამუშევრები. ისინი ვერ უკავშირებდნენ ამას წმინდა წერილს, იმიტომ რომ საკურველია არავინ არ დაუბეჭდავდა იმ წარმართ კომუნისტური წარმართობის პერიოდში. Ამიტომ ციხში ეს ციხი გაჯერებულია წმინდა წერილით, ყველა ფრესკას აქვს მიმული თავისი სახარები და ნამუნარიდი და ესეთი მული გავაკეთეთ, რომ გვინდა რომ ეს საერთო ლიტურგიიდან არ მოვარდეს ეს ფრესკები და ყველა მიცოდეს, რომ ეს არის ხატები. 8 წლისთან დაკავშირებით აკადემიური გამოცემა იქნება წიგნის, რომელსაც ჰქვია თამარ მეფის ეპოქის კედლის მხატვრობა. Კედლის მხატვრობა უბრალოდ და მასში შესულია 7 ტაძარი და ეს ტაძრები არის ახტალის დღეს, რომელიც სომხეთის ტერიტორიაზე, ახტალის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი, ბერთუბნის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი, რომელიც დღეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ასევე ბეთანია, ვარძია, ოზანის ამაღლება, ტიმოთეს უბანი და ყინწვისის წმინდა ნიკოლოზის ეკლესია. ეს 7-ში კი, ну, რაღაცნაირად ჩვენ ახლა უფრო მეტი ინფორმაცია ტიმოთეს უბანზე გქონდა და ერთი დიდი თავის გიშვიდი თავია და თვითონ დაძარს თვითონ ეგუნდეს. ეს წიგნიც იქნება სამენოვანი, ქართული, რუსული და ინგლისური ტექსტები. თან ამ წიგნს თან ერთვის 72 ფერადი ილუსტრაცია, რომელიც გადაიღო გამოჩენილმა ჩვენმა ფოტოხელოვანმა გივი ჯორბორდი. ამ 7 ტაძარს ხო დაჭირდა ექსპედიციები, რამდენჯერმე ჩასვლა, შესწავლა, გადაღება, საკმაოდ დიდი შრომა, 4 წლის შრომა არის ჩადებული. რომ დაძარი ერთეულ წელიწადში არ შენდებოდა, ჩვენ ავიღეთ კურთხევის წელიწადი. 1215 წელი და იქიდან აღნიშნავთ წლეულს 800 წლის თავს. მონასტერი როგორც საოცავი სახლი თავისი ტიპიკონით, თავისი წესგანრიგით ცხოვრობს, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ მონასტერს საძმოს ხელი უდევს ჩვენი ერის მაჯის ცემაზე. მონასტრის აღორძინებაში მონაწილეობას იღებს მრევლი თავისი თანამლოცველობით, გვერდში დგომით, მატერიალური შემწეობით და ის რაც ნახეთ ახალი მშენებარე მონასტერი, სწორედ აი მათი შემწეობის, მათი დახმარების რეზულტატი გახლავთ. იქვე შენდება მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ეკლესია, მონასტერი თავისი სრული სისავსით, თავისი საცხოვრებელი კელიებით, თავისი სატრაპეზოთი, ოთახებით, სადაც შემდგომში სხვადასხვა ცეხები განთავსდება, სახელოსნოები, ასე ვთქვათ, ხაწერისა, წიგნის ბეჭდვისა, პურისაცხობი გვექნება ჩვენი და ასე შემდეგ. ის რაც ყოფა ცხოვრებისათვის ესობენ საჭირო და აუცილებელი გახლავთ. ეს გახლავთ ჩვენი ახალი კარიბჭე, აქვე გახლავთ მისი დიდოსტატი ბატონი სეზვა საღლიანი. იქ გახლავთ აგერ ორი ბეჭედი თამარის, გვირგვინოსანი შალვა ახალციხელის. აი ეს ჩამკეტიც კი ორიგინალური გახლავთ, ნახეთ. ჩამკეტიც კი ხელოვნების ნიმუში გახლავთ. აი აქ და ხო 33 ორნამენტი არის ძველი ტრადიციული ქართული დანარჩენი, აბსოლუტურად არის უყოდო ჩემი. საუდელი მარათი ბინა მაროდეს მოგდეს სული ჩვენი დაჯვათ ქცე ჩვენი მონასტრის
დასავლეთის კარიბჭე, სამხრეთის კარიბჭეს გაკეთებულია ბატონი თანგული ორთოიძის მიერ, ისევე როგორც კანკელის აღსავლის კარები და ეგვდერების კარები. გადავდის აღდგენაზე მუშაობთ, აი მამაშვილი მუშაობენ, ბატონი ვალიკო და ნიკა გელაშვილები. ასე რომ 800 წლის შემდგომ გვხვდა პატივი, რომ ეს გალავანი ჩვენც აი ესე ავგვედგინა და სრული სახე მიგვეცა. ტაძრის უშუალო მშენებლობის შესახებ ისტორია მართალია დაკარგული გვაქვს, მაგრამ ზევით ბარბარეს ეკლესიის ბაზილიკის დასავლეთის კედელზე სარკმელში ჩაშენებულია ქვა, სადაც არის ასეთი წარწერა: ქრისტე ადიდე სულითა შალვა ერისთავთ ერისთავე. აი ამ შალვა ერისთავთ ერისთავში მოიაზრება შალვა ახალციხელი, რომელიც გახლდათ თამარის დროს, თამარის მანდატურ თუხუცესი. ეს ტაძარი უშუალოდ სავარაუდოდ აშენებულია შამქორის ომის შემდეგ პერიოდში, 1195 წლის შემდგომ პერიოდში გადაწყდა მისი აშენება, დაარსება და გასრულდა 1215 წელს. ქართული ქვათა წყობა რა ლამაზად არის გაკეთებული, ხედავთ როგორ შედის ქვა ქვაში ამოჭრილი, ეს პატარა კვადრები ჩასმული, ესე იგი ყველაფერს იყენებდნენ. საბოლოო ჯამში დაცულია ხო პროპორცია, სიმეტრია, ყველაფერი, მაგრამ აი ზუსტად ბლოკები ვითარალაგებდნენ რა, ქვაქვაში ის ეზის, რომ აი ყველაფერი გამოყენებულია სხვადასხვა ზომის ქვები. სავარაუდოდ ეს ბაზილიკა უფრო ადრინდელი გახლავთ, შემდგომ არის აშენებული აი ეს დიდი მონასტერი მიძინების სახელზე. ტრადიციებსაც ჩაეყარა საფუძველი, ერთ-ერთი გახლავთ წმინდა ნიკოლოზის გზა, მაისის თვეში 21 მაისს სრულდება და ჩვენ ვიწყებთ სრულობას ჩვენი მონასტრიდან, ვიდრე გურჯობის საკათედრო ტაძრამდე, რომელიც სიმბოლურად განასახიერებს იმ გზას, რომელიც გაიარა წმინდა ნიკოლოზის წმინდა ნაწილებმა მიროლუკიიდან, ვიდრე ქალაქ ბარამდე. შემდგომ მეორე დღეს წმინდა ლიტურგიით სრულდება აი ეს წმინდა ნიკოლოზის გზა. Ну, რა თქმა უნდა, ამას ჩვენი ეპარქიის მდელთავრო მეუფე სერაფიმი ჩაუყარა საფუძველი და უწყვეტად აი წლების განმავლობაში გრძელდება აი ამ გზაზე მრევლის მომლოცველობა, სიარული და განდიდება უფლისად. სამცხე ჯავახეთი არის ერთ-ერთი უძველესი ეპარქია ქრისტიანული სამწყსო საქართველოში და არა მარტო საქართველოში. მეოცე საუკუნის დასაწყისამდე სამცხეში მოღვაწეობდნენ სასულიერო პირები, სამცხეს ახსოვს დიდი თურქობა, ოსმალეთის მხრიდან დევნა, მაგრამ გაუძლო საუკუნების მანძილზე ჩვენმა ეკლესიამ, გაუძლო ბოლშევიკურ პერიოდს, როდესაც ანგრევდნენ და იდევნებოდა ეკლესია. შემდგომში სამცხე ჯავახეთის ეპარქია გაიყო ორ ნაწილად: ბორჯომის და ახალქალაქის, ანუ ჯავახეთის, და ახალციხის და ასპინძის. დღევანდელ დღეს უნდა ითქვას, რომ ამ 20 წლის განვლის შემდეგ, რა თქმა უნდა, ღვთისწყალობით გამრავლდა მონასტრები. ეს არის სადგერის დედათა მონასტერი, ეს არის წმინდა სერაფიმ საროველის სახელობის დედათა მონასტერი სადგერში, პლატოზე, ეს არის ფოთოლეთის მამათა მონასტერი წმინდა გრიგო ხანძთელის სახელობის, ასევე უნიკალური ტაძარი, ეს არის ღვთისმშობლის დედათა მონასტერი, რომელიც დაფუძნდა და გაიხსნა ღვთისმშობლის ეკლესიაში ბორჯომში, ეს არის ვარდგინეთის ივერიის სახელობის ხატის დედათა მონასტერი, ეს არის ციხიჯვრის წმინდა გაბრიელ ბერის სალოსის სახელობის მამათა მონასტერი და ასევე მეცხრე, ეს არის ტაძრისის წმინდა გიორგი მთაწმინდელის სახელობის მამათა მონასტერი. რაოდენობა აღდგენილი და ახლად აშენებული ეკლესიების დაახლოებით უკვე არის 50-მდე. ამ რიცხვიდან
15 სულ ახალი ეკლესია არის აშენებული ჩვენს ეპარქიაში. Რაოდენობა მოძღვრების თუ დასაწყისში იყო სულ 3 მოძღვარი, დღევანდელ დღეს ჩვენს რაიონში, ჩვენს ეპარქიაში უკვე მოღვაწეობს 28 სასულიერო პირი. Ჩვენ გვაქვს კიდე სურვილი და ასეთი მიზანი, რომ აღვადგინოთ და დაიწყოთ რეაბილიტაცია ერთ-ერთი უძველესი, ერთ-ერთი უდიდესი მნიშვნელობის მონასტრის საქართველოში, რომელიც არის სიმბოლო გაერთიანებული საქართველოსი, რომელიც არის ცოცხალი სულიერი კავშირი ტაო-კლარჯეთის, სამცხეთის და სრულიად საქართველოსი. Ეს არის უდიდესი ნეძვის ეკლესია მონასტერი, რომლის ნანგრევებიც მდებარეობს ბორჯომის რაიონში, ბორჯომის ეპარქიაში. Ჩვენ გვაქვს სურვილი და გეგმა, რომ დავაფუძნოთ საეკლესიო გიმნაზია, სასკოლო საეკლესიო გიმნაზია და იმედი გვაქვს, რომ მომავალში ესეც შეგვისრულებს უფალი და ესეც დაფუძნდება. იმედი გვაქვს, რომ ერთად, ერთობლივი ლოცვით, ჩვენი დიდი პატრიარქის სიყვარულით და წინამძღოლობით ჩვენ ჭეშმარიტად აღნიშნავთ ამ დიდ დღესასწაულს გაერთიანებულ საქართველოში. Ერთმა დაგლოცოთ, მრავალს დაგასწროთ ერთმა. ამინ.